დღეს თქვენთან ერთად მოვამზადებ ჟელეს უგემრიელეს დესერტს, რომელიც მზადდება ძალიან მარტივად და არის ძალიან გემრიელი. ვისაც გნებავთ ეს რეცეპტი, გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. 15 გრამ ჟელატინს დავასხათ 80 მილილიტრი წყალი. 250 გრამი ხაჭო. 360 გრამი არაჟანი 20%-იანი. 100 გრამი შაქარი. ვანილი. გავტვიფოთ ბლენდერით. ჟელატინი გავადნოთ გაზზე. უნდა გავაცხელოთ და არ უნდა ატუხდეს. მოვდგათ სეცხლიდან. დავამატოთ ხაჭოს მასაში. დავამატოთ დაჭრილი გარგარი 150 გრამი. ჟოლო 150 გრამი. გადავურიოთ. გადავიტანოთ ყალიბში. შევდგათ მაცივარში დამყარებამდე. გამყარდა უკვე, შეხედეთ. ახლა გადმოვიტანოთ. კარგად რო ამოვიდეს ყალიბიდან, ჩავდებთ ცხელ წყალში. ზემოდან გავაფორმოთ ჟოლოთი. გამოიწერეთ ჩემი არხი ლიკას რეცეპტები. გემშვიდობებით მომავალ გემრიელ რეცეპტამდე.